მამაჩემი მოვიდა სკოლაში, მომკიდა ხელი, გაკვეთილი გამაცდენია, წამიყვანა კინოში. ანუ მამა თქვენს დიდი როლი იყო. ხო, მიმიყვანა კინოში ის იგი. და მახსოვს რა კინო იყო, ისიც მახსოვს რა კინო ვნახე. ეს იყო მამაცთა სკოლა, რუსული ფილმი. იქ იყო ასეთი ეპიზოდი, ესე იგი რომ ჯარისკაცები იძინებენ. ესე იგი, ისა უკვე ძილის დრო არის, ხო და ერთი ვერ მოასწრებს და მეორე ნადიარას აიწევს, ესე იგი და ეს შეხდება იმას, რა ქვია, მესამე ეს ჯარისკაცი. ამან იმდენი მაცინა, იმდენი მასიკარულა. მე ვიფიქრე, ხო შეიძლება ისე გაკეთდეს, არა რომ კიდევ უფრო გაკეთებული და იმის მერე დაავადდი მე ამით, ესე იგი და შევწირე ყველაფერი ამ კინემატოგრაფს. რა თქმა უნდა, ეს ფილმი გაწვლილია ყველასათვის, ვინც არ აზროვნებს, უნდა გაიგოს ყველამ, ესე იგი, რომ იფიქროს სულის მკვდარობაზე. ამაზე ფიქრობს სულ ყველა. ვერ ხედავთ ამ ბოლო დროს ამდენი წყალდიდობები, კატაკლიზმები. იმის მომასწავებელია, მეორედ მოსვლა არც ისე შორსაა. ჩემი აზრით, ხალხო არის ორი ძალა. უფალი და ანტიქრისტე. ანტიქრისტე. სატანა. დღეს საქართველოს სატანა ზენიტი. მსოფლიოს მართავს ეს მასონები, ეს კლანები, რომელიც რომელიც დაანგრიეს საბჭოთა კავშირი. ეს იყო დალასის დოქტრინა, თუ გაიგეთ, თუ გაიგონებთ, ეს ასეთი დოქტრინა იყო, ესე იგი, რომელმაც შეიმუშავა საბჭოთა კავშირი და გაანგრია, შემოეტანა მაპატიება. ბოდიში რა მაპატიება, პიდარასტობა, გომოსექსუალიზმი, ლესბიანკები, ყველაფერი შემოეტანა. ამ ფილმის გადაღება ჩამოგონა იმან, რომ სულ ვფიქრობ იმაზე, რომ ადამიანი თუ დაიბადა, უნდა იზრუნოს თავის დახასიათება. ეს ცხოვრება ამავე არაფერი არა. შეიძლება მანქანას ქონდეს, სახლიც ქონდეს, საყურებიც ქონდეს, თვალები ყველაფერი ქონდეს, მაგრამ ეს ყველაფერი დარჩება თუ არ იფიქროს სულის მკვდარობა. აი ამან მივიძგე, ესე იგი, რომ როგორმე ადამიანებს მივცე იმედი, რომ არაფერი არ არის დაკარგული, ჩვენ სიკვდილის შემდეგ გადავდივართ მეორე ცხოვრებაში, მუდმივ წამარჯვებულ ცხოვრებაში და სული უკვდავია. აი ამან მივიწყე ეს ფილმის გადაღება. მადლობა. აქეთ, აქეთ. პატარაობის მიყვარდა, ესე იგი ძალიან კარგი, ესე იგი ბოლშევიდანვე მიყვარდა, აი ასეთი რეჟისორი ფელინი. თუ გაიგონებთ ფელინი, ესე იგი ძალიან დიდი გვარი დატოვა მისმა ამაკორდმა. მიყვარდა ესე იგი გრიფითის ფილმები და საერთოდ მიყვარდა კომედია. ფეხურას კარის ძვებში ხო მოხვეული აქვს თავზე რაღაც ესე იგი ხატ ესე იგი და ახატერი აქ. ესე იგი ტარანტინოსაც აქვს ერთი კაცი. სადაც ჯგუფში არის 200 კაცი და ფილმი ჯდება 200 მილიონი. ეს ფილმი დაშლა რაღაც ესე იგი 5000 დოლარი, 5000 ლარი, ესე იგი და გადავიღო ორმა კაცმა, მე და ეს კაცი უნდა აღვნიშნო, ზეთაფურში არ გამანახებია ხოლმე, ეს არის ბატონი შოთა ფერაძე. და მე მგონი გახდა უკვე პროფესიონალი კინოოპერატორი. შოთა, დიდი მადლობა. პირიქით, მთელი საგვარეულო ახლობლები, მეგობრები, ნაკლები, ახლაც კიდე ამჟამად ესე იგი ყველანი მეწინააღმდეგებიან, უკან მეკაჩებენ სულ ყველა. მარტო მე ვარ. არ დაუჯერებთ. ახალი აუ, მიშა რა ესე ქართული კინო ახლა არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ძალიან თქვენ თუ არ ამბობ და ძალიან კარგი ამას თუ ანახებთ იმას, ვისაც საჭირო არის. როგორ შეიძლება ჩემო კარგო ერთ ფილმში იყოს ესე იგი 38 ბინება, 75 ბისექსუალი, 25 გომოსექსუალისტი და ეს ფილმი რეკლამირებით გაკეთდეს კინორუსთაველში. ამ დროს გერმანულმა კაცებმა მიიტანონ სერიოზული ნამუშევარი და დამიწვნონ ხმის. იქ რო გმირი ხმის დაბალი ხმა აქვს, იმით კი არ მიწვინეს მიზეზი ესე იგი რომ მე ვებრძვი იმ ანტიქრისტიანებს მე კი და იმათ მისემსახურება ეს რეჟისორები არ არის. აი ესენი არის იმათი მსახურები. კი, როგორ არ არიან აქ ესე იგი თქვენ რეჟისორები არიან, კარგი ფიჭები არიან, ახლა ლეონო კაი ფილმი გააკეთა, ძალიან იგი არის. დღეს არის პრემიერა მაგის ფილმის, კი, კარგები არიან, მაგრამ უნდა ემსახურონ ხალხს. ეს ქაღალდი რომელიც ამოიტან იმათი პრემიიდან, კანიდან, გინდა ოსკარიდან, ხო, არის ქაღალდი და აი ეს სიყვარული, რომელიც მე ვნახე, ხო, ეს არის საქმე ბატონებო. აი ეს აი მე მათ ვეხვერწები, აი Facebook-ზე ვწერ, ესე იგი რომ მომისმინეთ, ესე იგი რაღაცას გიყვებით, რაღაცა მინდა გითხრათ, ესე იგი რაღაცა აზრი მაქვს, ესე იგი ამას მე ვერ ვთქვი, მაგრამ ვერ მოვასწრებ, ესე იგი ვერ გავაკეთებ და იქნება გამოშლით თქვენი კაცი თქვენში ეს ვიღაც, ესე იგი ღმერთთან აი მარტო მე ვიყოს ასე ვაზროვნებ, ხო, მარტო მე რო ვიყოს სისულელე არ შეიძლება, ვიღაცა იქნება, ესე იგი და იქნება მოგეწონათ ეს არის ბიჭებო და აიტაცოთ, იქნება სისულელეს გეუბნებით, იქნება ჩვენს გეუბნებით, იქნება კაის გეუბნებით, რამე მომისმინეთ, ამას ყოველდღე გავაზრე, გავავრცელებ, ესე იგი და ყოველდღე მოყვები. ურიცხვს და უამრავს, სად არის ჩვენს გულში ვეძებოთ, ჩვენს სულში ვეძებოთ. ისე დადებით, გადავიდეთ. მე ვფიქრობ, ემალო, ეს არის. რა კითხვები გაქვთ თქვენ თავთან, რას არჩევთ? ბევრი შეკითხვა, ბევრი შეკითხვა. მაინც? რა, ესე იგი რა, მეცოდება შენ. რატო? რატო გეტყვი ახლა ესე იგი? ახლა მე ვცხოვრობ ზესტაფონში. ამჟამად ახლა იმიტომ რომ ისე იყო მიდიოდი ამერიკას მიდიოდი, ჰოლივუდში მიდიოდი და ვერ წევდი. ტექნიკურ მიზეზის გამო. აი მე რო იქ რო ვიყო რაღაცა მივახსენე და თბილისში ვეღარ გავჩერდი, არ მინდოდა. გავყიდე რა ბინა, ყველა გადავიდე ჩემ საკუთარ სახლში. რა შეიძლება? ფილმი იქნება მეორე. მაგრამ რა თემაზე იქნება? ხო, მოდი ეს დავტოვოთ საუბარი. ეს დაიწერება Facebook-ზე. მომავალ ფილმს, როდესაც გადაიღებ, მე ეხლა ვსწავლობ რეჟისურაზე, მაგისტრატურაზე. ე ბიჭო, რა კაია, ერთმანეთს დამაჭინე ვილაპარაკოთ. მინდა რომ მეიქინგ-ოფი გავაკეთო თქვენი ფილმის. ყველას აინტერესებს აბა როგორ მუშაობთ. რა გაკეთე? ანუ როგორ კეთდება ფილმი, გადავიღოთ. თქვენ როგორ მუშაობთ მსახიობებთან, როგორ აყენებთ კადრს კომპოზიციას, როგორ წერთ სცენას, ეს რო გადავიღოთ ყველას. და გამოვიდა მსახიობ, იქნებ თქვენ კლუბში მათამაშოთ. რა თქმა უნდა. ბატონო ერმალო. თხოვნა მექნება რომ ეხა აქ ჩანს კიდევაც რომ აი სიცილიაში თქვენი ყველაზე დიდი გულშემატკივრები დავშინეთ და შემდეგ ფილმში თუ შეიძლება რაღაც ან ეპიზოდური როლები რომ მოვხსნათ ან ყველაფერი შეიძლება ხალხო, მაგრამ სად ვნახოთ, სად, როგორ როგორ გავაკეთებთ აუცილებლად ჩვენ ჯგუფს. თქვენ მოაზღრეთ ორგანიზაცია, ცოტა მაბადი ახლა ცოტა იმას დავიწყებ. პატარა ისე ფინანსურად რაღაც ესე იგი მოვიძიოთ რაღაც ოდნა. ჩვენ რისთვის ვართ ამდენი ხალხი? თქვენი ოცნება რა იყო და ასრულად გვარა ეს ოცნება? ხალხო ახლა ცოტა არ გამოხდა და დღეს ამიხდა ოცნება რა. ასეთ მინდა.